ჩვენი ევროპული საქართველოს პოზიცია რომ ამითი საზოგადოებისთვის ქვეყნისთვის არაფერი იცვლება. ივანიშვილის ერთი პოლიტიკური თოჯინა, მეორე პოლიტიკური თოჯინით ჩანაცვლა ივანიშვილის პოლიტიკური თოჯინების თეატრში. აკეთა ეს უბრალოდ კიდევ ერთხელ გვახსენებს ჩვენ რომ სადაც ერთ კაც შეუძლია რომ ესე წყვეტდეს ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი, ესე ეპყრობა საკუთარ გუნდს იქ არვენ ელოდოს რომ ის საზოგადოებასთან ქვეყანას წენს პატვირს და ქვეყანას წინ წაიყვანს. Amitu are mișnovani, roi, ca sunt trenat ce-am odsit de democratul, ca sunt zala ucriba, sau nu, Ivan Ișuli, holo, amistuis mișnovani, ro, asta e tama și tesebi, anu, tot gine bis teatri, ari, ho, scame pe buli, mis alternativa și opoziția și da, stori de sari, europolis, acartos, principul poziție.